Am și dubii să mă tot dar pe și mine, mă gândesc că pe mine și Europa am girat de alianță, dar ați gagzat. Ar fi tiran de la Tangzle, vie ce mi-a dat să mă bise. Ese tapi, mă greu, ce girobit n-am dat. Dar tocmai asta real lui s-a și roiba, roba, banc se seriozul probleme și ei, nu știu, ar fi zgat cu tot. Ai scrat fel, ați gaviare, ce în casul lui octombrie de Andrei, de. Ert mișion da covel triura, tu te ui, helisuplebis gadat gumuri, n-ai bici, a da sturem scolo de el, s-o ies, helisupleba, hvela, și s-a zlo u canonul alogicului, n-a bici, stilul spanki da huros. Pe aia zalen, ela zi natlat, gamuci da ehla, rodesec, sul șuidi samu și avut gamu uide. Ești cu ira, da? Orcu ira, ne-i tu at, zogadat, șabat cu ira, șatulit. Opnis dros, ramdeni nagmis, ceadeba muastres, da, gamuci da mizani realis. Anu, troiebiti martelubis mizani categoriulat absoluturat da radicalurat eci naagvdege buda sasamartlo gadaçvetilebas da im mizans risvat sheikna es troiebiti martelubis. Sasamartlo risi upleba mista sasamartlom da ra uplebebit sargeblobda realurat. Ai samtsukharot es gaçerili ar iqo. Tumca, ertmnișnulovani იყო ro, ezdroebiti martveluba, shemovida imistvis ro, kartu jgupis da, mat shoris kartu bankis gatslebit efekturat emartat miegot, shesabamisi mogeba da, sabiudjeti valdobuleba daeparat. Amat shemosulis pirlive dghidan, ai pirlvi gadaçvetileba uprosot mtsteloba iqo, me rogors momazodes informatsia, Eurobanktan molaparakebebis tsarmoeba vadazi adre mati iapi da sasurveli resursis dasaparat. Utsar es aris zustat satsina agdego imis kmedeba. Ațarmo, în bancă spirele bise reconstrucția, românșii, martfa dat, ca și suli, puli za musa. Ixda pireți în ardu de ghibada. Mi-am dat mi-a acces, curat de bam rvase, iată, si na sama se tasi, gadarit schulia, ukeda. Tan gadarit schulia, am droibiti martfa lobis, martfa lobis, boluț amepse. Uprostor, tu progvian, vidre boluț amebia. Ertrati organizația, insi, tu arți tebi. Da, ghitrat. Text mesaje da uzda hutuze tu mexeri barbala tu smokteni dega dar isko rosa huti saati smere chuid met saati smere lo gurce ar tu ramet saaze shvidis hut met tu uzda hutuze dega dar iskuli Andrus operațiile trebuie dasrule dasrule bulie de bancii am operat zgâge te barșe ele dar ați mătavari Andrus eronuli bancii zda curulie de mă tocat motrane sistemă și gadar isko suverga na curțele dar ați mătavar ma buhalterma bolo is moișvelia Arga da iris heba, iar unul bank și arța voia asta. Ii ce cu elu de bie, nu de martle elu de butne. Nu, pe da pir șans. Iar unul bank mă gerești, e smati monacilor ebis gareșe, ardați nebula, că ți-ar mă uiti ginetro, troie biti martfeli, automatul regim și tavi survilit, nișnams, bank cartus generalul directorat, ironul ebis romelis, că ați scratuie, ți-a udat, bank cartus terors. Asta e tot. Îmi schimbă mulți membri bătăci cu pisemzvanele lui, care omul scovel driurat, cine s-a amuzat membri da cu la operație, omul ciurând de găgețare bine. Es moi cuanes, da arde găvistet, am istat na pacte bici de bebrii, cum am pierdut. Trei sugurs matznu be suprosorit, gușințe omul zăde informații, rob, bat unizar cuva, pironi bază sau grup, iar omul bagis prezentis murcheveliu. Și el va fost odată, magram, este informație să mă sar să mă sar o dană. Atunci dacă nu ghia, ho, moi cuanes, vermuastres, ai cuanes, da, el o de bianchi de ragațes. Carda mi s-a izustat boluț amebze, ta visi hopnisa, troibit martul lui bises, camul se res, tanam și omul, scoela tanam și omul, se ertfiani helpasi. Mogi să ne văd. Premia, ai greșit. Premia, drahte băieți. Ახლა ზარქუა ამდენად დაინტერესებული არის ქართულ ბანკის თანამშრომელთა კეთილდღეობით. Არა, 9 მილიონი დამატებითი ხარჯი გაწია. Ესეც პირდაპირ ეწინააღმდეგება.
მის დანიშნულებას, ანუ უგულავას დანიშნულებას. Იმის დასვათ რო პირიქით შეამცი რა ოპტიმიზაცია გააკეთო. Და ბოლოს აი ეს 50 მილიონი. ეს 50 მილიონი არ არის ისეთი თანხა, სერიოზულ თანხაზე ლაპარაკი, ხო? თუ როდესაც ასეთი სიდიდის კრედიტები გაიცემა, ძალიან ბევრი პროცედურაა გასავლელი რამდენთანაც მემახსოვს. ხო, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს საწესდებო კაპიტალის თანაზომადია უკვე და ეს ხო არ არის. Titkmis, 50 მილიონ დოლარზეა საუბარი და მე განსაკუთრებით დეველოპერებთან ურთიერთობა და ჩვენ დაახლოებით 3-3 თვეს წავლობთ ამისთან გასაკითხს, იმიტომ რომ აქ ბევრი რამეა, ხო? დეველოპერს ხარშთაღრიცხვა უნდა, მშენებლობის ნებართვა უნდა, ყველაფერს გათვლა უნდა. ჩვეულებრივ, ნუ გეუბნებით, ეს მინიმუმ 3 თვეა და ერთ დღეშია მიღებული გადაწყვეტილება და ადვილია ესე იგი, გასაკვირველია რა თუნდაც 3 თვე. არაფერი ბანკს არ განუხილია. განაცხადიც კი არ არის წარმოუდგენელი. ბიზნეს გეგმა რასაკვირველი არ არის, ხარშთაღრიცხვა რასაკვირველი არ არის, თუ არის საჭირო არ ვიცით. მშენებლობის ნებართვები არ არის, უზრუნველყოფა არ არის და მიზნობრიობა სასაცილო. წესდების შესაბამისად. წესდებაში რეები წერია, თქვა ჩვენ. სამი წარმოს ობიექტისა გასაგებია, ხო? ანუ არც მიზნობრივი, არც უზრუნველყოფილი, არანაირი პირობა. უფრო მეც გეტყვით, ყველა ბანკს და მე რასაც საუბრობ ყველაფერი ეს არის ეროვნული ბანკის მითითება და შესაბამისად. რომ ყველა ბანკს აქვს საკრედიტო საინვესტიციო კომიტეტი, რომელიც აუცილებლად უნდა გაიაროს ნებისმიერმა საკრედიტო პროექტმა, ყველა ბანკს აუცილებლად აქვს რისკების მართვის დეპარტამენტი და აუცილებლად უნდა გაიაროს ყველა ბოლოს და ბოლოს ყველა ბანკს აუცილებლად აქვს აქტივ პასივების მართვის სამსახური და აუცილებელია გადაწყვეტილების მიღება იცოდეს, რომ ღებულობთ ამ გადაწყვეტილებას დადებით. ფული გვაქვს. ელემენტარული კითხვაა. ჯერდი ძალიან კარგად იცოდნენ, რომ ყველაფერი განიავებულია და არაფრის საშუალება არ იყო. მართალია, მათ უფრო ღრმა შორს მიმავალი მიზნები ჰქონდათ, მაგრამ უცე მოულოდნელად მოხდა ეს ყველაფერი, ამიტომ ერთი ნაწილი ვერ შეასრულეს და ბოლოს და ბოლოს გადაწყვიტეს ამ ბომბებს მაინც დავტოვებ. ცხარო არ არის, მაგრამ ვალდებულებას ავკიდებთ მაინც. რამდენადაც მე წავიკითხე ბატონო ზარეხა უკვე ქართო ბანკის სამთავრობო საბჭომ გააუქმა ეს საკრედიტო ხელშეკრულება. კი, დღეს გავაუქმეთ. შესაბამისად აღარა გაქვთ ეს ვალდებულება პრაქტიკულად, თუ სასამართლო დავისაგებია მაინც ეგ არის. ერთ-ერთ ფილმში ეგონი ხო, ნახაშენი ტყვიო. ფლატესი შეიძლება არ გამოგვივიდეს, იმიტომ რომ ჩვენ ერთდროულად სასამართლოსაც მივმართეთ. რა ჩვენი გადაწყვეტილება სამთავრობო საბჭოში, საბჭოში აბსოლუტურად ლოგიკურია, მე წარვადგინე ყველა არგუმენტი, რატო ეს გასაუქმებელი, რატო ეს ბანკის საწინააღმდეგო და აქედან გამომდინარე დანაშაულებრივი და რატო ეწინააღმდეგება დროებითი მართველობის მიზანს, მათი ქმედებები. და რასაკვირველი ამ ბაზაზე ჩვენ უკვე ხვალი ალბათ სისხლის სამართლის საქმის აღძვრასაც მოვითხოვთ კონკრეტული პიროვნებების მიმართ. შედეგი შეიძლება წინასწარ არის განსაზღვრული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი ის გაკეთებასაც დღევანდელი ვითარება და ჯერ არ არის ეს ამ 50 მილიონიდან თანხის გადარიცხვა დაწყებული ჯერ არ არის. არა, ვერსურანერად ვერ დაიწყება. არა, ხო არ მოასწორებს. ანონსი რო გააკეთეთ, თქვი რომ არაპირებსო, არც და ვერც. გულითაც რომ მოვინდომო, მე ამ პულს ვერავის ვერ მეცემ, იმიტომ რომ არ არსებობს ეს პული. ხო. ეს აბსოლუტურად ლოგიკურია. ან გაკოტრებისკენ მიყავდეთ აბსოლუტურად შეგნებულად ბანკი, შეიძლება ესე ითქვას. და მე ვფიქრობ, რომ ეს ვალდებულებას, რომლის შესრულების საშუალებას ბანკს არ აქვს. ამ ცდელობებს გააგრძელებენ. იმიტომ რომ ამით, აიო, კი წარმოადგენთ სასამართლოში. ჩვენ გავაუქმეთ. ანუ არ ვგებულობთ ამ ვალდებულებას, პირიქით დავავალეთ შესაბამის სამსახურებს, აუკრძალე ამ ვალდებულების გარესაბალანსო ანგარიზზე აღრიცხვა. თუ აი აღირიცხება, უკვე ვალაუვალი ვართ, ანუ არალიკვიდური ხდებით უკვე. მაგრამ ძალიან შეშო პრო მიუხედავად აი ამისთანა კომპანიისა, რომელსაც ვეწევით თქვენი და ყველა ჟურნალისტის, ნორმალური ჟურნალისტის მონაწილეობით, მე ძალიან ეჭვმეპარებ რომ სასამართლო კანონიერ სამართლიან გადაწყვეტილება. ბატონო, როდესაც თუმცა ჩვენ ამას, როდესაც ეს სიტუაცია დაიწყო, ესე ვთქვა, დაყადაღების ამ ქართული ჯგუფის იძულებითი მართველი შემოტანის, მაშინ იყო საუბარი, რომ უცხოელი დამფუძნებლები, უცხოელი პარტნიორები აპირებდნენ, ვთქვათ, გასაჩივრებას ლონდონის არბიტრაჟში. ეხლა ეს დასრულდა თითქოს, ხო? ეს ყადაღაც მოეხსნა, ისევ ქართული ჯგუფი დაუბრუნდა თავის ფლობელს. ის პროცესიც გაჩერდა, თუ ის პროცესი მაინც გრძელდება? არა, ის პროცესი გრძელდება, იმიტომ რომ იქ ბევრი რამე იყო. იქ არ იყო მარტო ეს კონკრეტული საკითხი და არაფერი არ არის დამთავრებული. ვინმე უნდა თავი მოიტყუოს, კი ბატონო, მაგრამ არაფერი არ არის დამთავრებული და იქ ყველაფერზეა საუბარი, რაც ამ ბოლო თვეების განმავლობაში გააკეთეს ქართულ ჯგუფს და მათ შორის ქართულ ბანკს. და რაზაგურული ამ ახალ ინფორმაციას ახლა დამატებით მივაწვით და ძალიან კარგად ხვდებიან ისინი, რომ აქ ბრძოლა
შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტ ფაზაში შედის თორე არ დამთავრებული ეს საქმე. But ეს 50 მილიონი ძალიან ჩანს. ხადი ახლა 50 მილიონი, 50 მილიონი არა მარტო საქართველოში, ნებისმიერ ქვეყანაში ეს ძალიან დიდი თანხაა, მაგრამ რამდენად მოასწარით უკვე თქვა სიღრმისეულად შესწავლოთ თქო სხვა ოპერაციების კიდე რაღაც წვილწვილი რუსები როგორც პაკას ხო არ არის კიდე რა მოჭა არა ეს ჩვენ წინასწარ ვიცოდით ეს ყველაფერი იმიტომ რომ იქ ჩვენი თანამშრომლები დარჩნენ და დარჩნენ ერთადერთი მიზნით რომ მაქსიმალურად ებრძოლოთ ბანკის შესანარჩუნებლად რომელსაც ჩვენ აუცილებლად ადრე თუ გვიან ეხლას უწაგვართვან კიდე მაინც დავიბრუნებთ მე მათ ასე ვთქვათ მეგობრულად როგორც უფროსო მეგობარმა ვთხოვე და ურჩიერო ვენა ზოგიერთ კონტაქტად 15 წელია მუშაობ. ამიტომ უნდა იბრძოლოთ იმას, რასაც მე ვეღარ ვაკეთებ, იმიტომ რომ მე გამანთავისუფლეს, თქვენ უნდა გააგზავნოთ და გარწმუნებთ, რომ აი ამ ორი კვირის განმავლობაში 7 სამუშაოები კი ვახსენებთ, მაგრამ ყველანაირად ეწინააღმდეგებოდნენ ყველა უკანონო გადაწყვეტილებას და ზუსტად ამიტომ იყო, რომ ზარქუამ ვერ გაბედა ვერც კომიტეტზე ამ საკითხის გატანა, ვერც ეს არის რაღაც ბნელი, შავბნელი გარიგება შეიძლება. ანუ ჩვენ ეს ინფორმაციები ყველაფერი რასაკვირველია გვქონდა, მაგრამ არ გვქონდა თქო ხელშეკრულება ნანახი, რომ ჩაგვეხედა შიგრა დანაშაულებები ხდებოდა, იმიტომ რომ ეს არ უნახია არც სხვას იქ ჩვენიანს ვინც მოგვაწვია. თვითონ ამ დეველოპერული კომპანიების ხელმძღვანელებს თუ შეხვდით, თქვენ ზანით რომ განაცხადიც კი არ არის შემოსული. საერთოდ იყო მათი მხრიდან ამ კრედიტზე მოთხოვნა. ესეთი ჩახლართული ისტორია ხო არ არის, უბრალოდ სასწრაფოდ გაწერეს ეს ფული რაღაც კრედიტზე და შეიძლება არც იცოდეს თქო თი მაქსისის ხელმძღვანელობა. პირობი და თქვენ. ხო. ნიცით რა ის ძალიან კარგად გამოჩნდება. მათ უნდა იმ ხელშეკრულების შესაბამისად წარმოადგინონ ხვალე დღეს ყვავ. მოთხოვნა კონკრეტული ანგარიშის მითითებით ერთ-ერთი ორგანიზაციისა უკვე მივიღეთ ჩვენ. აჰა, არის ეს. ეს მოვიდა DHL-ით. ნახავთ რომ თუ ეს მადგარე შეკეთდებოდა, ჯერერთი მათ ხელმოწერაა და ამას არავინ არ გააყალბებს. დარწმუნებული ვარ ყოველ შემთხვევაში, თუმცა ყველაფერი მოსალოდნელია. ანუ ახლა მე ნამდვილად მარტო მორალურზე არ არის. აქ იურიდიული პასუხისგებლობის საკითხი დადგება, იმიტომ რომ ეს არის დანაშაულებრივი გარიგება ბანკი ქართულ საწინააღმდეგოდ. და ბოლო კითხვა მარტო და როდესაც იზოლებითი მართველი შევიდა ბანკში, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა დაიწყო გამოტანა ფულის ბანკიდან რეალურად. თუ არის შემცირებული ამ ფასების თქო. არა, მე ვერ ვიტყვი რომ რაიმე არაორდინალური ხდებოდა ამ პერიოდში, როგორც შესაძლებლობას ჩვენი უფრო ჯერ. ძალიან დიდი მადლობა ქართო ბანკის გენერალური დირექტორი ნოდარ ჯავახიშვილი ყო მატრიცის სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში მოსახლეობის პოლიტიკური აღწერის შესახებ. კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა მოიპოვეს ლანჩხუთის რაიონის პოლიციის თანამშრომლის შმაგი ურატაძის მეხსიერების ბარათი, რომელზეც მოსახლეობის შესახებ ინფორმაციაა ჩაწერილი. რამდენიმე დოკუმენტში მოსახლეობა მათი საქმიანობის პოლიტიკური შეხედულებების და ასე განსაჯეთ სატელიტური თეფშების მფლობელობის მიხედვითაა დაჯგუფებული. მატრიცაში კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის რეგიონული მედიის ასოციაცია ის სეზონელი ია მამალაძე რეკლამაში. კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის პოლიციას ანტიკონსტიტუციურ საქმიანობაში ადანაშაულებს. კოალიციის წარმომადგენლებმა მოიპოვეს ლანჩხუთის რაიონის პოლიციის თანამშრომლის შმაგი ურატაძის მეხსიერების ბარათი, რომელზეც მოსახლეობის შესახებ ინფორმაციაა ჩაწერილი. რამდენიმე დოკუმენტში მოსახლეობა მათი საქმიანობის პოლიტიკური შეხედულებების და სატელიტური თემშების მფლობელობის მიხედვითაა დაჯგუფებული. მოსახლეობის პოლიტიკური აღწერის შესახებ მატრიცაში კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის წევრი რეგიონული მედიის ასოციაციის ხელმძღვანელი ია მამალაძე. სამშვიდობისა ია დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. არ გითხავთ საიდან მოიპოვეთ, ვიცი რომ არ ამბობთ, მაინც და ყველამში გითხოს არ დაგესვათ. მე მგონი რომ მაყურებლებმა ძირითადად იციან რაში არის საქმე, მაგრამ მაინც ვისაც არ უნახავს თქო სიუჟეტები ამ თემაზე, მოკლედ რომ მოგვიყვეთ რა მოხდა, რა მასალა მოიპოვეთ. პოლიციის თანამშრომელი, როგორც ჩანს, თავისი ხელმძღვანელობის დავალების კარგი შემსრულებელი, მაგრამ დაუდევარი ადამიანი, მან დაკარგა მეხსიერების ბარათი, რომელზეც ჩაწერილი იყო ძალიან ბევრი ინფორმაცია, თუ როგორ ასრულებს ის პატაკებს და როგორ აღწერს ასე ვთქვათ მოსახლეობას იმ კლასიფიკაციის მიხედვით, რაც მას დაავალეს. ამ მეხსიერების ბარათზე არის ორი პოლიციელი, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჯურუყვეთის და სოფელ აცანის შესახებ დაწვრილებითი ინფორმაცია.
და დღეს კოალიცია მარჩევნის თავისუფლებისთვის სწორედ ეს ფაილები გავხატეთ საჯაროდ. ცხადია აქ მხოლოდ დაიშიფრა ის ნაწილი, რომელიც პირად ინფორმაციაში იცავდა, რადგანაც აქ არის პირადი ნომრები, ტელეფონები, ყველა მონაცემი ადამიანების შესახებ. Და მათ შორის იმგვარი ინფორმაცია, რომელიც ნამდვილად არაა პოლიციის, ასე ვთქვათ, შესაგროვებელი. Აი, რა ტიპისა ეს ინფორმაცია, რომელიც გავიცანი ამ ჩამონათოს? მაყურებელმა რომ წარმოიდგინოს, ახლა პრინციპში მე ვიც ჩემთანაც იყო მოსულები და ალბათ სხვა ოჯახებშიც პოლიცია დადის, ეწოდებული უბნის ინსპექტორები და რაღაც მონაცემებს იწერენ. Და ითვლება, რომ ეს ნორმალურია. Normalurile tvoare este să alcă sacit, chiar și a interesul. Cum a grăma mama și ragața e ce o araperi ar. Ragața ar, risc. Ți trai ruța atacep și ședanilia, concretul sopăl și vinare opoziției sunt hardam ceri. Vinare sopăl și lidere, birom lebiți, antene bișe mutana sa se tu, se tau ca țubel. Vin are socialul atât de da, vișcir de papula de dahmareba. Vin are vizina Ivanișului companie și da să cme vuli adamiane, vi matim șoglebi, mati ahloblebi, dar asa cme nu bazet evian iseni. Am goari informația, n-am dulă dar are poliției spre rugătoare, mi si șegroeba, mi tumedes roța la pareche, politicul șahedulebibs. Vin are sa geros am sa hureb și da să cme vuli, sa cme od gărzelisia. Da, am sie și colo zupru didi adgili ucera v schadia pedagoge, pstă, zupru că mi-o ori adgils, i cer, se sam hedro, mă sam sa hurebi, matim șoblebi svina, oba mati, asept cu at coordinate, bi piradubi s nomre, bi da, se șemdec. Ce-am tchovet adgilor, burianiu si jurnalistebs, Kada e mult mai bine, randenime pacti, arșele pe HRZ, osmot, anglies, monace, mi-e bine, magalitet, sopul jurul, și i care și-am srulebeli bendeliani, polițieli, tau is, asa tu ca atac, si trebuie să-mi tiu în rom, am sopul și antene pe udgas, și am dec pe rom nebevs. Deci am mutul iliota, gordia, mi-e zare limati socialuri status, evit. Anu, adamien pensioneria, socialuri, da, uțalia, da, se și am dec, da, am mutul daro. Zragat, schotășul, găsit, sana, haoba, gulismam, gulele, rodesat, socialul radauțului, asot, ca ojahi, tau si patara, este haribuli sahlit, namas, udgas antena. Da, martlac, udgas antena, nu, ola, speri romus, lici, oamsia și ce-am mutulit. În informație, zustia. Zustia, ghibata, nu, da, mehore este mișnolovani, rațiologi de arg, gada mutume, bistros, erter tipiri, romelit, cuen, aseve. Aragava s-a jorovit, mi se vine oba, aragana s-a paragia, mi se jamte la baze, martla talian, tata, halgazda, adamiani, socialul a dat o liu, kidure s-a tim zimem, gomare oba, kamujahs, dar ugorca ahmučina, isini, didih nizgan moloba și itholden socialul da ahmare baz magram. Are nici nevoie, da, imi smere rad smocht, ne, tavad urat, azi, se siac pleșca mastiton. Asta e ca autorizabil, tavad urat, sakmund kargikuaria, este. Da, rac mi-s se ieși mohta cunoba și romelic arudgina man zemdgum, s-ro mas cirteba, dahmareba, da, tamlis politike arax, sul ramdeni metri amaz da enișna socialuri dahmareba. Ia, ce gui de leu vivara udutrom, es, tkuat, ეს ისეთი ფლეშკები ყველა პოლიციელს აქვს, ეს თუ ეს რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა და მარტო ამ რაიონში. ახლა ძალიან ისეთი მოდური სიტყვა გონივრული ეჭვი. Და გონივრული ეჭვი საუბარია. მაგრამ შეკო ყველა პოლიციელი უნდა გაუჩნდეს. Მე მაგალითად გონივრული ეჭვი არა, მე ვფიქრობ რომ აი შეგვიძლია რომ მე ვფიქრობ რომ ზუსტადაც ვიცი რომ ამგვარი ფლეშკები ამგვარი კი, ამგვარი დავალება ყველა პოლიციელს, რადგანაც დარწმუნებული ვარ რომ არც ბატონი Uratate de arți batoni pendeliani, arare în cansa cu trebuie la ciomisma oarenilor, am hela să mușe o cea a taron, tava lipis care și emtor, a care ola detalii. Sistematizabile, hoi, da, da, orive, asi tu ca dangari și bi, talia structuri, talia în gaus, ertma în țanu, ertma are șablone biact. Am zis, ok, da, am și dar domne bolivar, da, câte erti sa cât hierom. Poliția am șemt hoa și steba o gvar sa zgor, s-o desat, i tau seps, adgilobrăvitit martolog, i sakit hepsat, da, am soplep și reari, infrastructurului, probleme bia, se tocat am zis. Kim, dar am șemt hoa și tu kis,
Mihali Suplebas, Arudgen, Zamguarsias, Ismere, Suplis, Dahmare, Bis program, Azragat, Sua program, Bis Mimartaus, Ami Martulebit, Tsatia Mereron, Sahali Suplebo, Partis, Asetkat, Memunia, Rog, Tvenigonebrivic, Amșet Hoši, Zulebit Samotlenia, Mitomet, Soma, Sindebeha, Boludrev, Šikansa, Utrebit, Širatice, Reba, Amaze, Im Atas Slarienu, Aučirtan, Daka, Širebit, Rogur, Dadien, Daka, Sara, Structura, Republica, Itfebia, Hoanu, Draži Dahar, Džau, Visučen, Har, Stasečen, Zgav, Sertmanica, Nuragat, Sistema, Zek. Scotișorul s-a izustat gușin, cel mai corect să vădem, guri anul sis, da, pixira, cobuleci, am gara arda care zic am închit hoași, rom, chit hoași are și etanele, da, ucert tu aram hars, cobuletis majoritarul candidat naționalul Rimotrobi, în Sahel, da, guari. Tumce oficial, urate, s-a dat mieni, gerta Sahelevul, naționalul Rimotrobi, arcaus. Anu, am chit hoași gamocena, am dat mieni, s-a că nici n-au simas rom, ez va ucere, vei, tau, este o tucau și rteba. Cătul gând obașe, am pulat ponzi așteptat. Talian s-a interesat, am bolot ros canitare boli, am trebuit canitare boli, mă vlene pe miliarde ianda milioane anjari mătă unda găvșire bit. Mă-mi de ce un coleg absolut chiar o își nedirita de dama, chule ben mai întorat rebas lunch hotii, municipalitate, tumta, ce n-amovat cine tru analogiuri situație, zustă dar izugdici. Tunca ICSR-i ca ahang zlevebuli procesi, dar ugorčas lanchot, ce analogiuri tendenția e kneba, dar ugorčas mi se meure kvira, da mi-a neviam audit hoven rumu, ih snas, adaha mat plastic urbara tepse, da amas vermi acties. Ce intensa ubarši, ambups, Sakartvelos Bankis, sazgodoi bastan urtertovi sam sahuris, dar umat geneli, shoteșuris minda utkaro. Mas ძალიან კარგი შესაძლებლობა აქვს რომ ამ ინფორმაციას რაღაც მიაწოდოს ახლახო დამცველს. Და უფრო ისე მიუდგეს ამ საქმეს, რადგანაც ამას შეეწირა პრაქტიკულად ადამიანების ჯანმრთელობა, ეწირება ფინანსური მდგომარეობა, რადგანაც არ შეუძლიათ მათ გადაიხადონ სესხები, დავალიანებები და ეს თანდათან იწყება. ეს არ არის ხარვეზი, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია ვერც ერთი საბანკო პროგრამა რომელიც არჩევს ადამიანებს, რომ აუცილებლად უნდა იყოს ოცნების მხარდაჭერა, აუცილებლად უნდა იყოს კარდაკარში ჩართული ადამიანი, სხვას მსგავსი პრობლემა არ შექმნია. ლანჩხუთში, ზუგდიდში და ერთი კატეგორიის ადამიანები, ასე საბანკო ხარვეზი, მით უმეტეს თუკი საბანკო ხარვეზია, ეს ძალიან მარტივად ერთ დღეში შეიძლება გასულოს. ნუ თუ პროგრამული ხარვეზი. ია, მინდა კითხო ზოგადად პოლიციაზე, ხო ამ შემთხვევაში მაინც პოლიციაზე ვსაუბრობთ, ხო? Aris, ესეთი აზრი, da, manchuris, tot cartul lui Otsovis, liderit, și da, tam sunt oameni, poliția are reformire, boli. Bolul perioadă, am oameni, dar poliția romului, ce au să arăți, poliția romului, ce au gândit, au fost, mi-au credat, te-mi s-a dat, tot asta, sunt toate, bătit, cu sarăți, cu ecan, mașină, da. Realul e să dăm gelul aparat adicție. Tu ești să-ți mine ce ne vrei, ești tu, da. Sunt Zuharut, Aram Gonia, mașina, cam disro, ora de mian, cu ea, cu ea, am studiat și cu ce ne vrei să-mi bavi. Tu că e garig nu l-a dat, scola pe rimot, e srike boli, da, erti șehetuit, da, că reala și nu pe pe care gimam ca nebi. Ადამიანები რომლებიც რაღაც პატრულის ფორმაში არიან და მე მახსოვს ხანმოკლე პერიოდი, როცა ილუზია მქონდა იმისი, რომ მე შემეძლებოდა რომ ჩვენი პოლიციით გვეამაყა და ეს იქნებოდა ძალიან დიდი ბედნიერება პირადად ჩემთვის. Ai ხა ჩემს თავსაც კი ძალიან ხშირად ვიჭერ, როდესაც ვაფიქსირებ, რომ მე ვერ ვგრძნობ, რომ დაცულობის შეგრძნება მაქვს, რომ მათგან საფრთხე არ მოდის, როდესაც ადამიანებს უჩნდებათ ამგვარი ასე ვთქვათ საფრთხის შეგრძნება, როდესაც ხედავენ ფორმიან ადამიანებს. Ეს იქნება შენი ქვეყნის ჯარი თუ პოლიციელი. ესაა ყველაზე დიდი უბედურება, მე ვფიქრობ. Და მახსენდება გორული ერთ ჩვენი რესპონდენტი იყო, რომელმაც რაღაც სხვა საკითხზე მაგ ხელისუფლებასთან მიმართებაში და ძალოვან სტრუქტურებთან იხმარა ამგვარი ტერმინი, რომ დაიპყრეს ხალხიო და ეს მე არ მინდა რომ ჩემი პოლიცია იყოს ჩემი ქვეყნის, ჩემი ხალხის დამპყრობელი, ასე ვთქვათ. ამ ადამიანმა ძალიან კარგად განსაზღვრა ეს ტერმინი. Როდესაც ძალოვანი გერევა და მას აქვს შესაძლებლობა რომ დაიპყროს ხალხი, თავისი საკუთარი ხალხი, მე ვფიქრობ აქ რაღაც დიდ რეფორმებზე არ უნდა ვსაუბროდეთ. Როცა აი ეს ფაილებს ვეცნობოდი, ერთადერთი ფაილი შემხვდა, რომელიც ასე ვთქვა, არის მოქცეული ფორმატში, რომელიც პოლიცია შეიძლება აინტერესებდეს, ეს ასრულისია ძებნილების. Ну, цхадия. Да, цхадия, ეს ყველა, თუმცა როცა ამ კონტექსში ხედავ ამ
მონაცემებს, უკვე გიჩნდება იმის ეჭვი, რომ ეს ხომ არ ხდება მერე ოჯახებზე ზემოქმედების. ჩვენ ვიცით ესეთი ფაქტები სამწუხაროდ, ისე და ისე სტუდიაში საუბარს ან თუნდა ჟურნალისტთან საუბარს ამ თემაზე ყველა გაურბის, მაგრამ ჩვენ ყველანი ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ, ოციდან არავინ ჩამოფრენილი არ, მეზობლები ყავს, მეგობრები ყავს და წინასაარჩევნოდ ეს ძალიან ხშირია ხოლმე, რომ პირდებიან ფიგურის გათავისუფლებას, როგორც წესი მე იმათ უკან აბრუნებენ ციხეში, მაგრამ კი, ნუ შემთხვევაში შობლებისთვის ახლა ეს მომენტი, რომ შვილი შვილს გათავისუფლებენ ან მეგობარს გათავისუფლებენ, ეს ძალიან ხომ მნიშვნელოვანია. მიმახსენდება სხვათაშორის ერთ-ერთი წინაარჩევნები, როდესაც ჩვენ პირველად წავაწყდით ამ თემას, მანამდე არ იყო მსგავსი რამ და როდესაც ადამიანებს ეუბნებოდნენ, რომ აი შენ უნდა მომიტანო 100 ხმა და ასე შემდეგ და მაშინ ოპონენტები ძალიან ბევრი გვეუბნებოდა, რომ როგორ შეიძლება საერთო ყუთში ჩაყრილ ბიულეტენებში გაარჩიო და ასე შემდეგ და ეს აბსურდია და ასე ყავდა რესპონდენტები, ძირითადად პატიმრების პატრონები, რომლებიც ამბობდნენ, რომ არა, ეს ძალიან მარტივია, როდესაც საარჩევნო უბნის შესასვლელთან ხვდება ადამიანი, რომელსაც აქვს ფერადი რაღაც ფერადი პასტა, მწვანე წითელი და ასე შემდეგ და ამ შემოხაზულ ბიულეტენებს ითვლიან და მაშინ მე ამბობდი, პირიქით ბოდიშ მოვიხდი და ვიქნები მოხარული, თუ კი ჩვენ მოდი გავხსნათ მაშინ თუ ასე და ვნახოთ და იქნება ეს ყველაფერი მართლა სეთიდან არ გამოწეული. Am არჩევნებზე უკვე არის ძალიან დიდი ესეთი მოძრაობა, უკვე კონკრეტული ფაქტები არსებობს, როდესაც მძიმე დანაშაულისთვისაც კი ბრალდებული ადამიანები გამოდიან ციხიდან. სხვათაშორის არის იმ გვარი შემთხვევები, რომ როდესაც მათ კანდიდატებად დასახელებასაც კი პირდებიან პირობითი სასჯელი, ვისაც აქ ან რაღაც პირობითი რაღაც საპროცესო შეთანხმებები და ისინი ერთვებიან ამ კამპანიებში. მე ცხადია, ისინიც პირში ჩალა გამავლებულები რჩებიან, იმიტომ რომ ხა ძალიან შეზღუდულია ადგილები მომავალ პარლამენტში და ამიტომ ხო ყველას აღარ შეხვდება. კონკურენცია მაღალია. ხო, თუმცა არის ამ გვარი რა და კიდევ ერთი, აი როცა არის ლაპარაკი პოლიციის ფუნქციაზე არჩევნებთან დაკავშირებით. ნამდვილად არა მისი ფუნქცია, რომ მან შეაგროვოს ვინ როგორ აზროვნებს და როგორ ფიქრობს და ვის უჭერს მხარს, სამაგიეროდ მისი პირდაპირი და უშუალო მოვალეობა წინასაარჩევნო შეხვედრები იყოს დაცული და მე ვერ ვიხსენებ ვერც ერთ შემთხვევას, როდესაც მოდი ავიღოთ პირობითად, რომ ნებისმიერი მხარე იყო დამნაშავედ და გაჩაღდა ასე ვთქვათ ქვების როლა ერთმანეთის შეურაცხყოფა. ხელჩართული. ხელჩართული ბრძოლა. ამ შემთხვევაში გახსენდებათ სადმე, რომ იქ მოვიდა ან პატრული ან პოლიციის თანამშრომელი და ეს ყველაფერი. შემდგომი რეაგირებები არის ხოლმე როგორც წესი. კი, და პოლიცია ასე გამოდის, რომ ის არის ერთი კონკრეტული პოლიტიკური ძალის პოლიცია და არა ჩემი პოლიციელი და ეს არის ყველაზე უფრო სამწუხარო. კიდევ ერთი მომენტი, ეს ორი გუშინ პრაქტიკულად თითქმის ყველა დღე პრეზიდენტი ძალიან კარგია, რომ გურიას შეუყვარდა და ასე ხშირად სტუმრობს გურიას, მაგრამ სამწუხაროა, რომ პარალელურად მიჩნდება ძალიან ბევრი პრობლემა ჟურნალისტებს. გუშინაც იყო ესე წინა დღეს, თუ კი დასაქმების მინისტრმა არ შეუშვა ჟურნალისტები თავის შეხვედრაზე იმის წინა დღეებში. პრეზიდენტის დაცვა ახალი ტენდენცია ხდება მოსახლეობას და ჟურნალისტები მოსახლეობა არა ვართ თუ როგორ არის. აი მაგის უბრალოდ მაგის ითქმა მინდა, რომ ეს გუშინდელი არ შეშვება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, ახლა აღარა უკვე ახალი თემა, მაგრამ ჯერეთ იქ ჟურნალისტების მისვლა არ მოსულ შესვლას მეთვალყურებას უწევდა გურიის სამხარეო სამართლოს უფროსი და თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ჩვენ დაუკავშირდით პრეზიდენტის ადმინისტრაციას და უფროსის მოადგილეს ირმანა დირაშვილს, მე თვითონაც დაგვირეკა, არ მინდა რომ რაღაც არაობიექტურობაში ჩამომერთვას, თვითონაც შეწუხდა, გაისარჯა და ჟურნალისტებს შეპირდა, რომ საუცფად შეიყვანდა ამ შეხვედრაზე, იქ მოსახლეობასაც ეზღუდებოდა გადაადგილება იმ სოფლის. და პირველივე ბლოკპოსტზე აღმოჩნდა, რომ პრეზიდენტის ადმინისტრაცია სულაც არაა საკმარისი კომპეტენცია იმისთვის, რომ პოლიციელმა გაატაროს. და ის თავის უფროს დაუკავშირდა ტელეფონზე და ხო, ანუ უკვე პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენელიც კი დგება იმ ამოცანის წინაშე, რომ მან ვერ გაიაროს. პოლიცია მოერია მათაც. მოერია, კი, მათაც მოერია. ერთი კითხვა მომხოლოდია, თქვენ გინდათ რომ მიმართოთ უწყებას შორის კომისიას, მე ვიცი რომ თქვენ მათთან თანამშრომლობთ, ცდილობთ თანამშრომლობას, ესე ვთქვი. რა გამოდის საერთოდ ამ კომისიასთან თანამშრომლობით? თუ გაქვთ ახლა იმედი, რომ აი ამ როგორია ეს ურა
Uratadze. Da, Bendelian. Meore zarmida rum gamorchez. Tavadi Uratadze da nu Bendeliani arus, tavadi areto. Albat aris is. Am sistemis im sxorple ore poliția. A tu ikneba, ragatsa reagireba, tu elodebit. Nu, ragatsas gaaketebs es uxeba shorisi komisia. Titkos qualaferi ise khagalze, qualaferi lamazataa deklarirebulat, qualaferi kargi. Chven ar gvak imisi iluzia, me ramdenime jer vambop amas rom ყოველთვის ჯობია იყოს მოლაპარაკება, შეთანხმება და მე ორივე მხარემ დაიცვას ეს შეთანხმება, ხომ? ჩვენ უკვე მქონდა რამდენიმე მაგალითი და ბოლო მაგალითი უკავშირდება სხვათა შორის ჩიპების თემას, როცა წაგვიშალეს ფოტოები და რამდენიმე დღის მერე დაგვირეკეს და გვითხრეს მეორე დღეს, რომ წუხან ამის გამო და ჩვენ თუ კი მათ მეხსიერების ბარათს მივაწვდით, ისინი აღადგენენ ყველა ფოტოს სახელმწიფო დაცვის სამსახურმა. აი ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს მეხსიერების ბარათი, რომელიც იგივე სამსახურს შეუძლია ძალიან კარგად მოახდინოს მისი იდენტიფიცირება, თუ კი ეს საეჭვო ვინმესთვის. ჩემთვის არ არის საეჭვო, ის ავტორიზებულია და ძალიან მარტივი პროცედურა ნახო, რომ რომელ კომპიუტერში შეერთა, სად შეიქმნა ფაილები და ასე შემდეგ. და ეს მაძლევს იმის საფუძველს, თქმის საფუძველს, რომ ჩვენი შეთანხმება პრაქტიკულად აღმოჩნდა უშედეგო. Ჩვენ დღეს გავაკეთეთ განცხადება და ამ განცხადებაში რაღაც რამდენჯერმე მოუკარი ყური, რომ რაღაცა არის არასწორი ინტერპრეტირება. ჩვენ არ გვაქვს იმისი იმედი, რომ გამოიძიებს ამას აღნიშნული კომისია უშიშროების საბჭოსთან არსებული. ჩვენ უბრალოდ მიუმართავთ მათ, რომ შეიქმნას ამ კომისიის ფორმატში საზოგადოებრივი კომისია, იმიტომ რომ ამგვარი ფორმატის შექმნის შესაძლებლობა მხოლოდ ამ უწყებათ შორის კომისიაშია, რომელშიც შევლენ სანდო ადამიანები, ვისაც საზოგადოება ენდობა და იცის, რომ რაღაც ხომ თლათის მანიპულირებებს ამ მეხსიერების ბარათთან დაკავშირებით არ იკადრებს, და ამ კომისიასთან ერთად, საზოგადოებრივ კომისიასთან ერთად ჩვენ უკვე გადავცემთ ამ ბარათს უშიშროების საბჭოს მხოლოდ ამ შემთხვევაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ყველაზე უფრო უკეთესად თვითონ იციან, ეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს მოადგილეც არის და ამდენად რადავალებებს ცემს თავი, ძალიან კარგად იცის მერე დანარჩენმა. ძალიან დიდი მადლობა რეგიონული მედიის ასოციაციის ხელმძღვანელი იამა ამალაძე იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში კი კვლავ ეგრეთ წოდებულ must carry-ზე. წინასაარჩევნო პერიოდში სატელევიზიო მედიის რეგულირება განიხილეს დღეს შეხვედრაზე, რომელსაც საკაბელო ოპერატორების მედიის არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეხვედრის დეტალებზე მატრიცაში კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის წარმომადგენელი ლევან დოლიძე. რეკლამის შემდეგ. Არჩევნებამდე სულ ცოტა დრო რჩება, შესაბამისად ცოტა დრო რჩება ეგრეთ წოდებული must carry-ის პრინციპის ამოქმედებამდეც. საკაბელო ოპერატორები და იმ ტელეკომპანიების ხელმძღვანელები კი, რომლებიც must carry-ის ამოქმედების მოლოდინში არიან, აცხადებენ, რომ კანონში ჩადებული რამდენიმე ნიუანსის გამო მათ პრობლემები შეექმნებათ, რადგან არსებობს სასიშროება დრო გაიწელოს და must carry-ის უყოფილად არ ამუშავდეს. მატრიცაში კოალიცია მედიის ადვოკატირებისათვის წარმომადგენელი ლევან დოლიძე. Საუბრობ შე ლევან, მადლობა მოსვლისთვის. Რა პრობლემები არის must carry-სთან დაკავშირებით? პირდაპირ პრობლემები დავიწყოთ ჩვენ ცის ხორცეულობთ რა დაინტერესებულია. კი ბატონო. მოგახსენებთ, რომ დღეს შედგა შეხვედრა, რომელზეც ჩვენ განვიხილეთ must carry-ის ამოქმედებასთან და მის შესრულებასთან დაკავშირებული ყველა მნიშვნელოვანი დეტალი. რაც შეეხება პრობლემებიდან მე გამოკვეთავდი პირველ რიგში კომისიის პოზიციას. კერძოდ, კომისიამ ჩაატარა შეხვედრა საკაბელო ოპერატორების წარმომადგენლებთან და მათ განუმარტა, რომ იმისათვის, რათა საკაბელო ოპერატორმა მოახდინოს კონკრეტული სატელევიზიო მაუწყებლის სიგნალის ტრანზიტი, ამისთვის აუცილებელია, რომ ტელეკომპანიამ თავად მიმართოს საკაბელო ოპერატორს წერილობი და მხოლოდ ამის შემდეგ წარმოიქმნება ეს ვალდებულება. ბუნებრივია, ჩვენ ამას არ ვეთანხმებით, ვინაიდან საარჩევნო კოდექსის ის მუხლი, რომელიც must carry-ის ამოქმედებას ითვალისწინებს, არანაირად არ შეიცავს თავად ამ ვალდებულებას. იქ არანაირად არ არის საუბარი იმას, რომ ვინმე წერილობით უნდა აცნობოს ამ რაიმე შეტყობინება, რომელიმე სტრუქტურიდან უნდა მიიღოს. მე არის რა პრობლემაა, თქოს მე წერი არ ხმარო, რომ მიწეროს წერილი საკაბელო ოპერატორებს. Ну, წერილია საბოლოო ჯამში. ეს ესეთი მნიშვნელოვანია, ესეთი პრობლემაა. იცით, თუ ჩვენ გავითვალისწინებთ ზოგადად დოკუმენტაციის ბრუნვის პრობლემას ქვეყანაში, ეს გარკვეულ დროსთან არის დაკავშირებული. ეს ამან შეიძლება ძალიან ბევრი პრობლემა გამოიწვიოს, იმიტომ რომ საქართველოში არის რამოდენიმე ათეული საკაბელო ოპერატორი, ბევრის მისამართი და ასე მათი საკონტაქტო მონაცემები დღემდე დაუდგენელია სამწუხაროდ. შესაბამისად, ამგვარი ვალდებულების ჩადება გარკვეულწილად
Droși gaciimos camoiți. Acariz ertim niște noi momente. Maskeris muhși tavat ni muhși romel situațiile maskeris amocmede. Băspi da pilaris chatzerele lui dom. Comunicația biseronului comisia valdebuliho canoni zalasi șesulidan articuli suadași camoi cu echne bine. Im să cabelu operatorul biseda televizie bisa contactul monatseme bisoga dat informația ma ce să hai promul tamimart cel de ba maskeris debuleb. Gergiu vitesi araris. Cuvântul a xulbit oras xulti atase abonat. Xulu asamet atas sacabel operator. Romit sos da xulti urismi vira tu ca informatia. Amonatse me bistan axmat cu un cuvânt cu anashi ta xulbit xutmeti atasit nacle bi abonat. Sacabel operator izdeba magram mohare. Mohare bo taraudenu vam cirdeba. Es hep nisun garko uzusto bertan guax sakme. Es esaz luai u cap cirde budes garko tehnicul xarvezepset. Zamit cu un miumartet comunicatie bis comisia stromni. Mutki cu unii zătru opna ro mivat odată este informația, dar matan activurat mitan am schimbat, rata maximum minimum am de șemcirdes amgari ca ugebrobe bise albatura. Garda am însă nisnolovania tavat samokalako sectoris role. Pirul rikshi tavari subiecte bie am schimbat cu lașarien sacabel operatorul bie televizie bie ratkma unda am nisnolovania comunicatie bise comisii role. Tunca zalem nisnolovania rom samokalako sectori iho zalem activuri cu un zalem activuratuna dava cu de procese psata. Drăulat gama va ulinot cu el harozi, mă va ulinot mazeșe. Harozi mi-a ulinit, mă va ulinot, dar asta mă va ulinot. Reagire gama ulinot, sotă da guia nebulia. Tu rodesa zaraga, că statisticul e monat seme, razega, sau vei rodesa zarici, zustat. Nu se vim țările, bam de mii, visuna mi-a ulinot, samo zdat sa suna mi-a ulinot, asta same, sunt toși, eu vorbim la gaui. Absolut, rodesa. Tu ari, i samo zdat, sa ihne mu goi urmuz da hutie, cu arau inarici. Am tot, ak, nici nu l-o van erum, cu elam, dar le nepectiene, tu nași asulus, maze, dacă este regulă funcția. Pirveli, comunicație, bis comisia, mu da, zustos, matira, udenoba. Talian argi ikneba da rom komisia jerona chesrulbina manamde tavis funkcia da es monatsemebi ukve dazustrebuli khonoda mat es kanonit pirdapir akisriat amis valdebuleba da zalyan mishnolovania rom sakabelo operatorma ebats aseve efekturat imokmedon da chvens unda vimokmedot imisatvis rata maksimalvat gamoulisot da komisias dgevandil shekhoda rodesas mas pretenziebi komisias auqene zili teatro vos mokhtebi nu pasukhebi ganatskhades rom isini dazustreben am monatsemebs ri shemtkhovebshi Comisia სხვანაირად განმარტავს მასკერის იმ მუხს, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ და მათი განცხადებით ისინი კვლავ ხედავენ, რომ ეს საკაბელო ოპერატორების ვალდებულება ამის თაობაზე ინფორმაციის მიწოდება და ასე შემდეგ. Პასუხი იყო სხვადასხვაგვარი, თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ კომისიას შევთავაზეთ კონკრეტული პრობლემის ეფექტიანად გადაჭრის მექანიზმი. Ჩვენ გვერდზე გადავდეთ ის იურიდიული დეტალები, ჩვენ შევთავაზეთ კომისიას, რომ ნუ ვიდავებდით ამ სამართლებრივ ნიუანსებზე. Მიუხედავად იმისა, რომ მიგვაჩნია ჩვენი პოზიცია არის აბსოლუტურად მართებული. Da, mă magalitate ce utavaze comisiei aromatgen leps rom, comisia stavat aeho valde buleva, da, tavat ce e trobine bina, pe la saca bilo operatorul bis atunci, telecompanie bis, zauba, rom, circulare, mi umarte, asetitina da debit rom, odit, este telecompanie bis, tavat chiar ga ugzaunia, samu zdat hrastu asame, ce e greu da udgenel raudeno, ga ugzaunos, comisia, comisia și da pixiron, telecompanie, ma tavisim zauba, da, tavat comisia, muzmuho, samisi, micodeba, saca bilo. Operatorul bisat. Cum ne-ai dat? SRS, ISAHEM, CIPORGOLI, ROMUSAC, COLA, ZEMCI, IDROCOMUNICACIA, SACABELO, OPERATORULI. ERTNISNULO, ANI PASUHI, AMAZI, ARMIGURI, ARTS, DADEBITI, PASUHI, ARTSUARI, ESBUNEBRI, VICARIS, VINAI DAN, ES POZICIA, SAVARAU, DUTUNA, ŠETAN, PTES, TAVAT KOMISIA, ISERUPTAN, CARUMAT GELEBI, ARIKNE, PIKROP, UPLEVAMOSILI, VAM POZICIA, ZE.
ჩვენთვის კაფეო პასუხი გაეცათ, თუმცა მე იმეც ვიტოვებ, რომ კომისიასთან მჭიდრო თანამშრომლობით ჩვენ მოახერხებთ, რომ გარკვეულ ისეთ მოდელზე შევთანხმდეთ, რაც მაქსიმუმ მინიმუმამდე შეამცირებს. ჩვენ დაახლოებით ერთთვის წინა საუბრობდით იგივე თემებზე, ხო, მაშინ ძალიან აქტუალური იყო და მაშინვე გამოითქვა იჭვი, რომ მოხდება რაღაცა ესე დროის გაწელვა და პრაქტიკულად ეს მივიღეთ კიდევაც, ანუ არის რეალურად საფრთხე, ანუ ვთქვათ ეჭვი ესე ვთქვათ, რომ ეს შეგნებულად კეთდება, თუ ეს უბრალოდ რაღაც დაუმუშავებელი საბუთების ბრალია, თქო. თუ მოდით ნუ გაუსროთ მოვლენებს, ჩვენ ქონდა დისკუსია, ჩვენ განსაკუთრებული უარყოფითი პასუხი ამაზე არ მიგვიღია და მე ჯერ კიდევ ვიტოვებ იმეც, რომ კომისიის ქმედებები იქნება ეფექტური და ეს მაქსიმალურ ძალისხმევას მოუხმობს კომისია, რათა ჩვენ ეს პრობლემები ყველამ ერთად გადავჭრათ. აქ მნიშვნელოვანია ასევე, რომ კომისია იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და მაქსიმალურად კომუნიკაბელური, არა მხოლოდ საკაბელო ოპერატორებთან და ტელეკომპანიებთან, არამედ ჩვენთან სამოქალაქო. თვითონ საკაბელო ოპერატორები ხო ესწრებოდნენ ამ შეხვედრას? Ну, ყველა რა ცხადი 123 ორგანიზაციის თუ რამდენი 113-ის, მაგრამ ვინც იყო თვითონ ისინი, მათი პოზიცია რა არის? რამდენად ვთქვათ, ითხოვენ რომ ეს წერილით მიმართონ, თუ ზადარიან რომ გაუშვან, თუ კომისიის ვთქვათ თქვენი გზა აწყობთ, რომ ვთქვათ ჩვენ მიმართოთ კომისიას და კომისია მერე ყველა ცოტად და საბოლოო ჯამში მათ უნდა შეასრულო ეს კანონი, ხო, ეს მოთხება. იცით, საკაბელო ოპერატორებს არ უმჯელია და თავიანთი მოსაზრებები უშუალოდ წერილობით შეტყობინებასთან დაკავშირებით არ გაუმახვილებიათ, მათ სხვა რამე უფრო ადარდეთ. მათი რა პრობლემებია? თავი წუხილი არის ის ფინანსური რესურსები, რომლებიც მათ უნდა გაიღონ ტელეკომპანიების ჩართვისათვის. ეს აბსოლუტურად გადაიარაღებული, ეს რიგ შემთხვევებში საჭიროებს ტექნიკურ გადაიარაღებას, რიგ შემთხვევებში ალბათ საჭირო გახდება რომელიმე არხის გათიშვა და იმ არხების ჩართვა, რომელთან მიმართავთ, ცელდება მასკერის რეგულირებით დებულებები და ასე შემდეგ. თუმცა ბუნებრივია, ისინი მე ვარაუდობ, რომ აბსოლუტურად გაგებით ხვდებიან ამას და ამ ეტაპზე მე განსაკუთრებულ სირთულეებს მასკერის ამოქმედების თვალსაზრისით მათი მხრიდან ვერ ვხედავ. მე ვფიქრობ, რომ სათანადო პოლიტიკური ნების გამოხატვის შემთხვევაში შემდეგ უბრალოდ რაც პოლიტიკური ნაბიჯი გადაიდგა, ამოქმედა მასკერი, მათთვის ბუნებრივია ყველაფერი გასაგებად იქცა და ისინი ამოქმედებიან. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელსაც მინდა ხაზი გაუსვა, ეს არის მასკერის მოქმედების ვადა. მათთვის ბუნებრივია მასკერის ამოქმედება შესაძლოა გარკვეულ ფინანსურ დანაკარგებს უკავშირდებოდეს, მაგრამ მათთვის ასევე ფინანსური დანაკარგების გამომწვევი იქნება მასკერის შეჩერება და ამ არხების გამოთიშვა შემდგომ. ამიტომ ამ და სხვა მიზნებიდან გამომდინარე, ზოგადად ქვეყანაში მედია პლურალიზმის განვითარების აუცილებლობიდან გამომდინარე, აუცილებელი რომ ჩვენ ვიფიქროთ მასკერის მექანიზმის გადატანაზე საარჩევნო კოდექსიდან მაუწყებლობის შესახებ კანონში და ეს უნდა იყოს მუდმივმოქმედი მექანიზმი, რა თქმა უნდა. იყო ამაზე საუბარი დღეს? იყო ამაზე საუბარი, ეს საკითხი მეც დავაყენე, ჩვენი კოალიციის სხვა წარმომადგენლებმაც დააყენეს. სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით უნდა ითქვას, რომ როდესაც ჩვენ პარლამენტის წარმომადგენლებთან მქონდა კონსულტაციები და როდესაც ჩვენ კონკრეტულ მოდელებს თავაზობდით, ერთ-ერთი კონტრარგუმენტი ჩვენს მიმართ ის იყო, რომ ჩვენს მიერ შეთავაზებული მექანიზმი იყო უპრეცედენტო. ხა ჩვენ ალბათ შორს აგვიყვან საუბარი იმაზე, თუ რამდენად ახლოს იდგა ჩვენი მოდელი რომელიმე სხვა ქვეყნის მოდელთან, ან თუ რამდენად აუცილებელია, რომ ეს ესე იყოს. თუმცა საინტერესო ერთია, რომ საბოლოოდ ისაც პარლამენტმა მიიღო თავად მიღების ფორმა, არის აბსოლუტურად მართლაც უპრეცედენტო. და ეს აბსოლუტურად არ არის თავსებადი არამხოლოდ რომელიმე ქვეყნის მოდელთან, არამედ ზოგადად მასკერის პრინციპთან. ვინაიდან ჩვენ ვერ მივაგენით ვერც ერთ ქვეყანას, სადაც მასკერი დარეგულირებულია საარჩევნო კოდექსში. თან დროებითი მოქმედების. თან იყოს დროებითი მოქმედების ვადით. ანუ აუცილებელია, რომ ჩვენ ამაზე გავაგრძელოთ მუშაობა, აუცილებელია, რომ პარლამენტმა დამაჯერებელი მუშაობა კი უნდა გააგრძელოს, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, თქვათ, არჩევნები ჩატარდება ალბათ ოქტომბრის პირველ დეკადაში, ყოველ შემთხვევაში მოსალოდნელი ესეა. ანუ ფაქტობრივად ხვალზე უკვე გამოცხადდეს არჩევნები და პრაქტიკულად თქო ერთ კვირაში მასკერი უკვე უნდა ჩაერთოს და შესაბამისად ძალიან უნდა თქვა ხისტი მიწოლა უნდა ამ შემთხვევაში და თორე დრო რაზეც იყო საუბარი, დრო გავა და მასკერი ისედაც სულ ორი თვითაა და შეიძლება კიდე იმის რაღაც ნაწილი მივიღოს და აზრი აღარ ექნება. გეთანხმები, დრო ნამდვილად ცოტა, თუმცა მე ვფიქრობ საკმარისია დრო ამისათვის. ჩვენ უფრო ნაკლები დრო ქონდა არჩევნების მასკერის ამოქმედებამდე. თუ არ ვთქვი, ეს იყო ივლისის პერიოდი, ივნისის ბოლო, როდესაც ჩვენ აქტიურ კონსულტაციებში ვიყავით საქართველოს პარლამენტთან და მართლაც წარმოუდგენელი იყო. თუმცა ჩვენი გეგმა ზომიერი და თანმიმდევრული ნაბიჯებით, ასევე საერთაშორისო
საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერით საბედნიეროდ მოხერხდა და მასკერი ამოქმედა. ასევე მნიშვნელოვანია თავად ხელისუფლების პოლიტიკური ნება, რომ ისინი ამაზე დაწყებს. რაც შეეხება მომავალს, ამისთვის ჩვენ გვექნება საკმარისი დრო შესაძლოა სექტემბერში და ჩვენ ვფიქრობ ამაზე მუშაობა აუცილებლად უნდა გავაგრძელოს. ძალიან დიდი მადლობა, ლევანდოლიძე იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ რუბრიკაში დღის სიტყვა ყადაღა. Am terminat și nearsi, saxna, salbat azri, arah, si se da spalam icis. Tumsa bolodru, sahartuloși, momrol, da situebi, romlebiți, mat clasicul ganmarte, pe zaharim tkova. Adagat se rterti aseti situa. Ideea și tu, că romlebiți, mi-a dat mie zangari și dau adagat se zimas nici nu sunt, e zada mie nici se zgloa, raimi sahis, tanașaulis monaci leios. Mă gram, e scolod ideea și sahartuloși, tres ertalman istuar daga adagat, e se igit, e se irigați arhar. Da, da, se mișcă bolos. Mocle comentarii, romelis matrisis guerzei, o gantau se buli. Da, ce izbă, met Adamians mieci, tazris gamohatu, sașuale, bada, arașez gudulț, rest, snobadi sa hebis. Am spus ce ohome, hvelam, cire telecompania, swanerat, kagicir deba, sa zgadoebris, hada, ceris, mu poeba. Mi-o hedau timisa romelis, hri arhikerzu televizia, sa zgadoebas, mismimart, tana mesa cu trebuie zgznoba una gaucites. Am postis autoriz zaal, anđapari zeve, ta hvebi baton zaal, da se amnul bi patice, matrisa și nebis mirdros, rusa miștis, hal sa prele ikneba. Ის ათვის ულესიყო შეხვდებით ერთმანეთ სხვალ შვიდზე მატრიცის დასრულებისანავე კი ეთერშია ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი, რომელშიც დღეს ჟურნალისტები ლაშა ტუღუში და ნინო ზურიაშვილი მონაწილეობენ. ხვალამდ.